Соплюс ампани энтомологи Азиур Паросанастан დაკავშირებით არსებულ ვითარებას გაეცნო. Грег Кравчук и мавнеблискан დაზიანებული ფართობები და სიმინდის ხანები მოინახულა. Визитის ფარგლებში პენსილვანიის უნივერსიტეტის პროფესორი არსებული ვითარების ანალიზს გააკეთებს და საქართველოს მთავრობას შესაბამის რეკომენდაციებს მისცემს. Кравчуки აზიური ფაროსანას ბიოლოგიის შესწავლაზე, მისი გავრცელების და ბრძოლის ღონისძიებებზე მუშაობს შეერთებულ შტატებში, სადაც აღნიშნული მავნებელი 2001 წელს დაფიქსირდა. Азиური ფაროსანა საქართველოში 2016 წელს გავრცელდა და განსაკუთრებული ზიანი მეთხილეობის დარგს მიაყენა. Მავნებლის საწინააღმდეგო ცურსათის ეროვნულმა სააგენტომ წამობა 53000 ჰექტარ ფართობზე ჩაატარა. Активурად არის პროცესებში ჩართული ყველა უწყება, მათ შორის ცურსათის ეროვნული სააგენტო, სოფლის მეურნეობის სამინისტროს. Сходасква уцебеби, адгловрови твитвартовები წარმოადგენლები და შესაბამისი სამსახურები, აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, ყოველ საათში, ყოველდღიურ რეჟიმში ვახორციელებთ მონიტორინგსაც, რა შედეგებს გვაძლევს კონკრეტულად წამლობა.